Kanalizot business courier საყალთო ჯანდაცვის სახელმწიფო ხელში გადასვლას მთავრობა უმთავრეს მიღწევად მიიჩნევს და ნებისმიერ სხვა შეფასებას კინოულად იღებს. Თუმცა კვლევები აჩვენებს, რომ ამით სადაზღვო ბაზარს მძიმე ზიანი მიადგა. Მთავრობა ირწმუნებოდა, რომ კომპანიები საბაზისო დაზღვას სხვა სერვისებს დაამატებდნენ და ამით მომხმარებელს შეინარჩუნებდნენ, რაც არ მოხდა. Კომპანიები ამაზე ხმამაღლა არ საუბრობენ, ჯერჯერობით, თუმცა ხმადაბლა საუბრისას მაგალითად სავიეთო ასოციაციის ხელმძღვანელთან შეშფოთებას ვერ მალავენ. მნიშვნელოვანი კლება ან გაუარესება არ ყოფილა კორპორატიული დაზღვევის მიმართულებით, არც საცალო. Უფრო მეტიც, 2012 წელთან შედარებით, 2013 წელს გაცილებით მეტი იყო ჩვენს მიერ მოზიდული პრემია და დაზღვეულ ადამიანთა რაოდენობაც. Და 2014 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით კიდევ უფრო უკეთესი სიტუაცია. დაზღვეულთა რაოდენობა პრაქტიკულად კი არ შეცვლილა, ანუ შემცირებისკენ არ წასულა პირიქით, გვაქვს გარკვეულწილად მნიშვნელოვანი ზრდა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. Თუ ავიღებთ 2013 წლის პირველ კვარტალს და შევადარებთ იგივე პერიოდს 2014 წელს, ჩვენთან დაახლოებით 15-20%-იანი ზრდაც კი შეინიშნება. მე მგონია, რომ ეს ტენდენცია არსებობს. სადაზღვო კი იძახიან, ყველა ამბობს, ახლა ძალიან ვეგრძნობთ ვიღაცა, მაგრამ ნუ აი ეს ლაპარაკში. Бевр корпоратиул продукти хоспиталури нацили упро мцире лимитებია ვიდრე სახელმწიფო პროგრამაში მაგალითად ამიტომ ბუნებრივია რომ ადამიანმა თქვას რატო ვიხადო ფული იმაში უკეთეს ავიღებ და პირიქით მოთხოვნა იყო სადაზღვეების მიმართაც რომ ეხა დამიმატე დამატებითი პრო და ამაზე მუშაობენ უკვე ბუნებრივია მუშაობენ იმაზეც რომ შეინარჩუნონ კლიენტურა სრულად საერთაშორისო ფონდ კურაციოს კვლევა აჩვენებს, რომ კომპანიებმა 117,000 მომხმარებელი, ანუ 20% დაკარგეს და ეს პროცესი გრძელდება, ხოლო მედიკამენტები და სამედიცინო სერვისი 7% გაძვირდა, რაც მთავრობის პროგნოზს ეწინააღმდეგება. არამარტო პროგნოზს, საგაკი ჯანდაცვის მინისტრი დღესაც აცხადებს, რომ არც წამლის ფასები გაზრდილა და არც კომპანიებს შემცირებიათ მომხმარებელი, თუმცა ორივეს ოფიციალური სტატისტიკა ადასტურებს. ისე კი მომხმარებელი ახალი სისტემით მაყოფილია ოღონდაც მხოლოდ თბილისში. რეგიონებში კი კურაციოს კვლევის თანახმად 70% ამბობს, რომ ჯანდაცვა არ გაუმჯობესებულა. ჯანდაცვის მინისტრმა ამ თემაზე საუბარზე უარი გვითხრა, თუმცა მის ნაცვლად კითხვებს ლევან კალანდაძე, დაზღვევის ექსპერტი უპასუხებს. მოგესალმებით ბატონ ლევან. მოგესალმებით. პირველ რიგში რასთან გვაქვს საქმე, რატომ არის რომ კომპანიები იმიტომ რომ სტატისტიკა აჩვენებს და ეს დასტურდება რომ 117,000 მომხმარებელი არც მეტი არც ნაკლები მათ დაკარგეს, ამას არ აღიარებენ. ერთი სხრივ და მეორე სხრივ თქვათ შეუძლიათ აქვთ იმედი რომ შეაჩერებინა ამ პროცესს თუ ესეთი იმედიც აღარ არის. Модит გულახდილები ვიყოთ ბიზნესი, მათ შორის სადაზღვო ბიზნესი ყოველთვის ასე ვთქვათ კონსერვატულია და ის ყოველთვის ცდილობს ის მესიჯები, რომელიც რაღაც გარკვეულ ნეგატიურ ტენდენციებზე მიუთითებს სამთავრობო პოლიტიკიდან გამომდინარე, ისინი ყოველ როგორც წესი არ საუბრობენ, ისინი არ საუბრობენ ადრე, არ საუბრობენ დღესაც და სავარაუდოდ არც ხვალზე გისაუბრებენ ამაზე მომავალში. მაგრამ თავი არის მაინც ის, რა სურათი იძლევა კვლევები და თქვენს მიერ ხსენებული კურაციოს ეს კვლევა, ეს ერთადერთი კვლევა არ არის, რომელიც აღნიშნულ ტენდენციაზე მეტყველებს. ბუნებრივია, ჩვენს ექსპერტული წრეები ძალიან ხშირად მიუთითებდით წინა, ასე ვთქვათ, პერიოდებში ხელისუფლებას, რომ ეს რისკი დაკავშირებული სამედიცინო დაზღვევის ბიზნესის ზოგადად ყოფნა არ ყოფნის საკითხთან ძალიან აქტუალურად დადგებოდა, იმიტომ რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ამოქმედება ბუნებრივად აჩენდა გარკვეულ ол რისკებს იმასთან დაკავშირებით, რომ კორპორატიული დაზღვევის წილი ავტომატურად გადავიდოდა სახელმწიფო დაზღვევის პროგრამის ფარგლებში. გაჩვენოს ფინანსური, თქვათ, შედეგებიც, თქვათ. ბუნებრივია. წაგებაზე მუშაობს ინდუსტრია. ბუნებრივია, ერთია ის, რასაც ახლა საუბრობთ, რომ პრაქტიკულად გადადინება მოხდა სახელმწიფო სექტორში და კორპორატიული დაზღვევის ბიზნესი, როგორც ასეთი, საერთოდ რისკის ქვეშ დგება და ხვალ საერთოდ იარსებებს თუ არა სამედიცინო დაზღვევა. კორპორატიულ დაზღვევა დღეს უკვე სერიოზული კითხვის ნიშანია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მეორეა ის ფინანსური შედეგები, რომელსაც თავად სადაზღვო კომპანიები იღებენ. ბოლო ორი წლის განმავლობაში პრაქტიკულად მოგება ზარალის უწყისები, საკმაოდ ნეგატიური ტენდენციის მაჩვენებელია და ის ანგარიშები, რომელსაც სახელმწიფო სადაზღვო ბიზნესის ანგარიშგების ფორმებზე დაყრდნობით აკეთებს. არის კიდევ მეორე პრობლემა დაკავშირებული და გუშინ საუბრობდა საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ამა
ამაზე ლიკვიდობის პრობლემა ზოგადად სადაზღვო კომპანიებს უდგათ და შესაბამისად ეს ყველაფერი გამოპირობებულია ერთის მხრივ იმის გამო რომ წინა ხელისუფლების პირობებში არასწორად იქნა ვიხმარ ამ ტერმინს აკიდებული ჰოსპიტალური სექტორის სადაზღვო ინდუსტრიისთვის და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი იმის ნაცვლად რომ ახალ ხელისუფლება ძველი შეცდომები გამოესწორებინა ჩვენ კიდევ უფრო ვაგრძელებთ შეცდომების დაშვებას მხედველობაში მაქვს სახელმწიფო სამედიცინო დაზღვევის კომპონენტის საერთოდ გაქრობა და სადაზღვო კომპანიების მთლიანად ჩამოშორება სამედიცინო ინდუსტრიიდან კეთილი ჩვენ საუბრობთ პრინციპში რამდენიმე კომპანიაზე 10-ზე ცოტა მეტზე მოხმარებელს რა თქვა თუ კი ისინი თქვა მით უმეტეს თუ თავად არ აღიარებენ პრობლემას და არ იბძვიან თავის გადასარჩენად გაქრებიან საერთოდ ჩვენი თქვა ბიზნეს რუკიდან რა მოხმარებელს რა დაუშავდება ამ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ერთი ტენდენცია თქვენ ახსენეთ ამის შესახებ რომ კმაყოფილების ხარისხი ქალაქში ამ კლევიდან გამომდინარე კურაციოს კლევას გულისხმობ არის მაღალი და საკმაოდ დაბალია ასე თქვა სოფლის რეგიონებში არა 80%-ამდე ამბობს რომ არა ეს არნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, თბილისის გარდა საქართველოს ტერიტორიაზე სამედიცინო სერვისები საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობის დიდმა ნაწილმა არ მიიღო. რა თქმა უნდა, მიიღო, მაგრამ პრობლემა სწორედ ეს არის. პრობლემა არის ის, რომ ამ სერვისების მიღების მიუხედავად, კმაყოფილების ხარისხი თბილისის გარდა მთელ საქართველოში არის ძალიან დაბალი. არის თქვენ ახსენეთ მოსახლეობას რა. ჩვენ ყოველთვის რაღაც გრძელვადიან პერსპექტივაში უნდა დავინახოთ ეს ის ტენდენციები, რომელიც ბაზარზეა დაფიქსირებული, ყოველთვის ჩვენი ანალიზის ობიექტი უნდა იყოს მოქცეული. იგივე კურაციოს კვლევა ადასტურებს, რომ მიუხედავად ოფიციოზის განცხადებისა, სამედიცინო მანიპულაციებზე პირველად ჯანდაცვაში ფასები იზრდება. იზრდება ფარმაცევტული პროდუქციის ფასები და შესაბამისად, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ბიუჯეტზე მიბმული, საბიუჯეტო პროგრამა, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ პროგრამა ფარგლებში საბიუჯეტო სიმძიმე ტვირთი იზრდება. რამდენად აწევს გრძელვადიან პერსპექტივაში ხასუსვამ წელს ეს წლევანდელ ბიუჯეტს არ ეხება. გრძელვადიან პერსპექტივაში ბენეფიციართა ზრდას, ფასების ზრდას სახელმწიფო პროგრამა ძალიან სერიოზული ჯაბა ასის, ძალიან სერიოზული ანალიზის და აქცენტების ეკონომიკური თქვათ ორგანიზაციების კვლევებით მიუთითებენ, რომ ეს გაზრდილი სოციალური ხარჯები სერიოზულ თქვათ საფრთხეს ქმნის საუმავლოდ და ეს მომავალი არის უახლოესი რამდენიმე წელიწადი, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს იზრდება თქვათ მოსახლეობა ბერდება და შესაბამისად მეტი სამედიცინო მომსახურება ჭირდება. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, აი ეს მედიკამენტების ფასების ზრდა, იმიტომ რომ არ ვიცი შეიცვალა თუ არა სიტუაცია, მაგრამ აი თქვათ წინა სისტემის პირობებში სხვა სხვა შეფასებით 50-დან 60%-ამდე იყო მთლიანად უკურნალობის ხარჯებში მედიკამენტების წილი. კურნალობის წილი აბსოლუტურად გეთახმებით. შესაბამისად ეს ტვირთი იზრდება ძალიან სერიოზულად სახელმწიფოს კისერზე. გეთახმებით. მედიკამენტოზური მკურნალობის ხვედრითი წილი სწორედ იმიტომ არის ძალიან მაღალი, ამას არაერთი საერთაშორისო კვლევა და საერთაშორისო ორგანიზაცია ადასტურებს, რომ პირველადი ჯანდაცვა რეალურად საქართველოში ძალიან მოიკოჭლებს და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში სამწუხაროდ, ჩემდა სამწუხაროდ, პირველადი ჯანდაცვის კუთხით ჯერჯერობით გარღვევა რეალურად ვერ მოხდა. ანუ ჩვენ მაინც რაღაც ურგენტულ შემთხვევებზე ვაკეთებთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში აქცენტებს და ის თავარი კომპონენტი, რამაც გრძელვადიან პერსპექტივაში ავადობის ხარისხი ზოგადად ჩვენი მომხმარებლის და სამედიცინოს უნდა შეამციროს, სამწუხაროდ ჯერჯერობით ისევ პრობლემური რჩება. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. ამ ანალიზისთვის ფაქტია, რომ ბაზრის ერთი მსხვილი მოთამაში არქიმედესი გაკოტრდა. კლინიკების წინაშე მისი ვალის ნაწილი კი მთავრობის გასასტუმრებელი გახდა. ლიკვიდობის პრობლემაზე უკვე არსებულ კომპანიების შემთხვევაში საუბრობდა ასევე ექსპერტი. ბუნებრივია, მთავრობა ცდილობს იგივე მომავალშიც არ განმეორდეს, ხოლო როგორ აკეთებს ამას, თამონა დემეტრაშვილი გვეტყვის. თამონა, გისმენთ, რაზეა საუბარი? დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური ახალ კრიტერიუმებზე მუშაობს, კერძოდ მათ ფინანს სადაზღვო კომპანიებს ფინანსური კრიტერიუმები გაუმკაცრდებათ. მანამდე კი სახელმწიფო შეეცადა
ნაწილობრივ მაინც მოეხდინა კომპენსირება კლინიკებისათვის იმ პრობლემებისა, რაც არქიმედეს გლობალ ჯორჯიას გაკოტრების შემდეგ მათ წინაშე დადგა. 20-წლიანი სესხი, რომლის გასტუმრებაც კლინიკებმა 15 წლის შემდეგ უნდა დაიწყონ, ასეთია ეს დახმარების პირობა. 5 მილიონი ლარი გამოიღო ამ მიზნით, თუმცა ეს დავალიანების მხოლოდ 20-25%-ია. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ ორ კერძო სუბიექტ შორის დავაში ფინანსურ ურთიერთობებში ჩარევას მეტად აღარ აპირებენ და ეს გადაწყვეტილებაც მხოლოდ იმით იყო განპირობებული, რომ ქვეყანაში სამედიცინო სერვისების მიწოდების პრობლემა არ დამდგარიყო. კლინიკების ნაწილისთვის ასეთი მიდგომა მიუღებელია, ისინი თვლიან, რომ სახელმწიფო უფრო მეტად უნდა აიღოს პასუხისმგებლობა, რადგან ფული, რომელსაც არქიმედეს გლობალ ჯორჯია მართავდა, სწორედ სახელმწიფოს იყო და მნიშვნელობა არ აქვს, რომელი მთავრობის დროს ვითარდებოდა მოვლენები. ვინ დაზარალდა? არც პაციენტი, არც არქიმედე ჩემი აზრით, დაზარალდა მხოლოდ და მხოლოდ სამედიცინო დაწესებულება. 20% გამოდის, ხო, რასაც გვაძლევენ. ამაზე დიდი მადლობა გამიგე. ჩემი აზრით გაცილებით უფრო კარდინალური მეთ ღონისძიებები უნდა ჩატარებულიყო, ვინაიდან ამაზე მარტო არქიმედე არ არის პასუხისმგებელი. სახელმწიფოა პასუხისმგებელი და ამას არ აქვს მნიშვნელობა. ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება იყო თუ ახლანდელი ხელისუფლება. ეს 25% ამ ეტაპზე და საერთოდ არ არის საკმარისი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ამ წლების მანძილზე იყო ეს მანკიერი რაღაცა, ნუ აი გაუგებარი, თქვენ გონიათ მარტო არქიმედთან არის, ეს სხვა კომპანიებთანაც ასეთი მდგომარეობა არის, რომ მანამდე ვესტი გაკოტრდა, მანამდე სხვა კომპანიები გაკოტრდა, რომელსაც ჩვენი ვალები წაყვა და ჩვენ ვემსახურებოდით ამ კომპანიებს. ამიტომ ბევრი არის ახლა და რამდენად იქნება ანაზღაურებული მთლიანად ეს უკვე სხვა საკითხია. არქიმედეს გლობალ ჯორჯიას გაკოტრების მართველი კი კლინიკებისათვის, კომპანიის საკუთრებაში არსებული კლინიკებისათვის ინვესტორს ეძებს წნორის, ლაგოდეხის და სენაკის საავადმყოფოები ჯამში 9 მილიონადაა შეფასებული და სწორედ ამ საავადმყოფოების რეალიზაციის შედეგად უნდა მოხდეს ძირითადი ვალის დაფარვა. თუმცა ეს არასაკმარისი იქნება, რადგან არქიმედეს გაკოტრების შემდეგ კლინიკების 24 მილიონიანი დავალიანება დარჩა. გაკოტრების მართველი ამბობს, რომ ამ ვალის გასტუმრება თეორიულადაც შეუძლებელი იქნება. არა, 100% გასტუმრება სრულად ვერ მოახერხებთ. 100% გასტუმრება ნიშნავს, რომ არ ყოფილვართ გაკოტრების რეჟიმში და ეს კლინიკებისთვისაც ნაცნობი, ეს მათთვის უცხო არ არის. თავარია, რომ კლინიკები დარწმუნდებიან იმაში, რომ ნებისმიერი თანხა ზუსტი პროპორციით გასტუმრდება. ანუ არავინ არ მიიღებს მეტს და არავინ არ მიიღებს ნაკლებს. ყველა მიიღებს ერთი და იგივე პროპორციით. რაც შეეხება ახალ კრიტერიუმებს, მათზე მუშაობა მიმდინარეობს. საუბარი ამ ეტაპზე ცნობილია, რომ ცვლილებები შეეხება საწესდებო კაპიტალს, გადაიხედება ეს მაჩვენებელი, ასევე დაწესდება ზღვარი მოზიდულ პრემიებზე. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურში ამბობენ, რომ ბოლო პერიოდში, ბოლო წლების განმავლობაში სადაზღვევო სექტორზე ასე ვთქვათ, კონტროლი და მოთხოვნები ძალიან მინიმალური იყო, პრაქტიკულად არ არსებობდა, რამაც საბოლოოდ ეს სექტორი ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩააგდო. მაგალითისათვის შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ვაჩვენოთ, რომ 1 მილიონი ლარი საწესდებო კაპიტალი არასიცოცხლის დაზღვევისთვის, სამაგეროდ არანაირი ზღვარი არის დაწესებული მოზიდულ პრემიაზე. ეს კი მას ნიშნავს, რომ 1 მილიონი საპირწონედ კომპანია შეუძლია ათეულობით მილიონი ლარის ვალდებულება აიღოს, რაც რამაც შეიძლება საბოლოოდ ფინანსური პრობლემები შეუქმნას კომპანიებს. გეგმება გადახდის უნარიანობის ნორმების სოლვენსი 1-ადმი გადადგმული ნაბიჯების განხორციელებას და რეალიზებას, რომელიც გამოიწვევს ქართული სადაზღვევო კომპანიების გაცილებით მაღალ გადახდის უნარიანობას. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რომელმაც გამოიწვია გარკვეული სადაზღვევო კომპანიების გაქრობა ქართული სადაზღვევო ბაზრიდან ჩვენ და სამწუხაროდ გამოწვეული იმ დიდი პროექტების გაუაზრებელ აღებასთან, რომელიც არ შეესაბამებოდა მათ საწყის საფინანსო პარამეტრებს. თუმცა თავნა იმ ფონზე, რომ და ამა სტატისტიკა ამბობს, არ ჭირდება თქვა კომპანიების დასტური, რომ 20%-ით შემცირდა მათი კომერციული მომხმარებლის რაოდენობა, თუმცა აქ უნდა ვახსენოთ, რა თქმა უნდა, რომ ქართულ შეწყვიტა თქვა რეგიონში დაზღვევა საჩხერეში და იქიდან გამოაკლდა ბევრი და ნაწილი ამაზე მოდის, მაგრამ ყოველშემთხვევაში ტენდენცია სახეზია შემცირების და ექსპერტმანს თქვა, რომ ეს ანგარიშის უწყებები აჩვენებს, რომ ლიკვიდობის პრობლემა უკვე უდგათ ასებულ კომპანიებს. კიდევ საწესდებო კაპიტალის მნიშვნელოვანი გაზრდა, სხვა მოთხოვნები, კიდევ ხომ უფრო არ გაუარესებს თქვათ დღეს არსებული კომპანიების სურათს და იქნებ კიდევ კი არ დაიცვას ბაზარი იმისგან, რომ კლინიკების ვალები დარჩეს და თვითონ გაკოტრდნენ, არამედ უბიძგოს პირიქით აი ამ პროცესს. ამაზე თუ არის თქვათ რაღაც გარკვეული შიშები ან ეჭვები თქვათ იგივე ზედამხედველობაში? ალბათ ციფრები, რომელიც და მასალები, რომელსაც ზედამხედველობის, რომელიც
ზედამხედველობის სამსახურს გააჩნია მეტყველებს ამ ყველაფერზე და არ მგონია რომ მათ არ იცოდნენ რა სიტუაციაა შესაბამისად ალბათ საწესდებო კაპიტალის გაზრდის ოდენობაზე რა რაოდენობით გაიზრდება საწესდებო კაპიტალი ეს ფაქტორები მოქმედებს გავლენაზე ეს არ იქნება ისეთი ციფრი რომ კომპანიებისათვის დაუძლებელი იყოს კრიტერიუმები გამოქვეყნება შემოდგომისთვის სექტემბრისთვის ვარაუდობენ და მათ შესასრულებლად როგორც წინასწარ ინფორმაციით არის ცნობილი ერთწლიანი ვადა მიეცემათ სადაზღვაო კომპანიებს რაც პრინციპში ასევე უბიძგებს იმას რომ პოლისების ფასები გაიზრდება ცხადია ხო იმიტომ რომ ეს ფინანსური წნეხი იქნება მიმწოდებლებზე ამ სერვისის დიდი მადლობა თამუნა რეკლამის შემდეგ რატომ უჭირს ქართულ ფერმერს მოსავლის გაყიდვა და თავის გატანაც კი როცა მის გვერდით მომუშავე უცხოელს არც გასაღების პრობლემა აქვს და არც განვითარების წარმატების ფორმულა ცოდნაა და მოწოდებაც და ვისაც არ აქვს ჯობს მიწა საერთოდ არ დაამუშავოს თუნდაც სოფლად ცხოვრობს მიჩნევს ევროკავშირი და საგრანტო პროგრამას იწყებს რომ სოფლად სხვა ბიზნესიც განავითაროს დაგვეგობრდით